და ბოლო ინფორმაცია ლოპოტის ხეობიდან ადგილზე, სადაც რამდენიმე დღის წინ სპეცოპერაცია ჩატარდა, ახლა სიმშვიდეა. ადგილობრივები ამბობენ, რომ დილით ხეობაში რამდენიმე ვერტმფრენი შევიდა, სავარაუდოდ ისინი ხეობის მიმდებარე ტერიტორიაზე პატრულირებენ. არ დასტურდება გავრცელებული ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ სოფლიდან 25 კილომეტრით დაშორებულ მეცხვარეთა ფერმაში, რომელიც დაღესტნის საზღვართან ახლოს მდებარეობს, შეერეღებული დაჯგუფების წევრები მივიდნენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ სამხედრო მანქანების გადაადგილება დღეს უკვე აღარ შეუნიშნავთ, მოსახლეობაში პანიკა აღარ არის. მეცხვარეები ჩამოვიდნენ აი ამ წინ. ის მოხდა რამდენიმე კილომეტრის შორით. ქიმიოთერაპია დაუნახეთ, უბრალოდ გაიქცა, სადაც ვინემ და. ორი ნოცი დაგიქნეს რომ არ აქვს ინფორმაცია რომ წემს მაგის წემსა. აგინდა ჩემპიონაზე რომ დაბრუნდი, იყო ყველდაპური ნაჭამი. აქ არავინ არც მოცულა, არც წავა. მე ლეკები აი ამ ხნის კაცებს ლეკი არ მინახია. როცა ეს სოციალური წყობის კომიტეტებს როცა რა ცხოვრება იყო რა ცხოვრება ხალხი ცხოვრობს ამწვეთში მაშინ ლეკები გადმოდენ აქ აი პურიც მიწვევი აი ციც მიწვევი აი გადასვლა დაუპატიჯებდა დღეს ის რაც ეს ქვეყანა გადაწია და აქ ლეკი აღარ მოცულა